Ayrıca çok adli yan kavuşum olun. Asaki, sadık yalaşıyor. Kalmak çabası, ve dobre bu. Ve gafalavart emigranti. Ძალიან დიდხანს ვიფრინე, ძალიან დიდხანს ვიარე, რათა მომეხწია აქამდე და სოლიდარობა გამოცხადებია ბათუმის ზარზაფხულის, ალფაზისთვის და ათობით და ასობით შვილდარი ებისთვის, რომ ამისთვის. Მადლობა მინდა უთხრა ჩვენ ცხინვალე ახალგაზრდობას, ახალთაობას, ახალ გენერაციას. Სისტემა უნდა დაინგრეს. Არის ეს მოზუნდი. Მაგრამ მე ვიშდება რამოდენიმე შეკითხვა, მეგობრებო. Როგორ უნდა დაინგრეს ეს სისტემა? ვინ ანგრევს ამ სისტემას? Რამ მეთოდებით ანგრევს ამ სისტემას? Თუ ეს უბრალოდ მოზუნდია. Არ გაისვარო სუფთა ხელები, კი ბატონო, სუფთა ხელები, სუფთა ფეხები, კი ბატონო. Მაგრამ ეს არის პოლიტიკური პროცესი. მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური პროცესი, პოლიტიკური სიტყვა. ვინ არის ამ სისტემის შემქმნელი დღეს? პარტია, პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება, რომელიც არის ქვეყნის ხელისუფლებაში. ყველა მინისტრი ქართული ოცნებიდან არის, ხომ ასეა, ხო არ მეშლება? ამიტომ თუ ჩვენ ვინა პოლიტიკურ პარტიას მოუგოთ, ჩვენ უნდა მოუგოთ პოლიტიკურად. და პოლიტიკა არის პოლიტიკოსების საქმე. პოლიტიკოსები არ გვინდა, არ გვინდა კი არა, უნდა უეხვეწოთ, რომ აქ მოვიდნენ, გვერდში დავიდნენ და შეთქმულება გაგდოს ხალხს და დაამარცხოს. და ვინც არის ამ შეთქმულების სული შამწმელი, იმის სახელი და გვარი ჩვენ ყველა ვიცით. ქრის ფიცი და ივანიშვილის ხელისუფლება. ქრის ფიცი და ივანიშვილის ხელისუფლება. რუსული ძირკამომპალი, დამპალი ოლიგარქიული ხელისუფლება. გომებზე ბულნაშოვის ფიცი და ივანიშვილის ხელისუფლება. დიდი მადლობა. ყველა წესიერი კაცის ადგილი არის აქ. მოგწანდით. დავიბრძოლოთ. დიდი მადლობა.